Σάλαμι. Καλώς μου και σάλαμι. Καμερτζόπα, ζήμα χειράχατε το φίλα τσάιτσι. Αρκ, δέκα ουσί, τώρα ζαπχούλια. Φίλα, θα το μας. Αρκούσε, δεν θέλω να με μας. Φίλα, του αϊρίτε τάβιδεν ιστάβατε, της ინφεξιούρη του ψέρεπης προβληματικά, ρωμένη τσάχλα σαν ζαπχούς. Μαγραμμέ σε άρα, ρίχε μου τσίμα, μα η τσάτων τσέχλα, για νίγε σας αρκεσφέλη. Σα είναι με σεβεκού. Ναι, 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 განსაკუთრებით ნაწლავური ინფექციები, რომელიც შეიძლება, რომლის საფრთხეს შეიძლება საკვებში იმალებოდეს, ასე ვთქვათ. განსაკუთრებით ბავშვებში, რომელთა იმუნიტეტიც ხშირად ვერ უმკლავდება და ფაქიზია განსაკუთრებით ზაფხულის. არიან სულ ტალაში ხელებს, მერე პირში. ყველაზე ბედნიერი ხალხი. Ამასთან ერთად ხილია, რომელიც იქე მოიპოვება და შეიძლება მოწყვიტონ და ჭამოს ერთგვარად, ხო რა თავისუფლებული ხიბლია ზაფხულის, თუმცა მაინც არსებობს საფრთხე იმისა, სწორედ ესეთი წვიმა არც თუ ისე სუფთაა ჩვენს ქვეყანაში ამ ბოლო პერიოდში, ასე რომ არსებობს მაინც საფრთხე რაღაცა ინფექცია წამოვიკიდოთ აი ამ გაურეცხავი ხილიდანაც. ამ შემთხვევაში ზაფხული თითქოს ხო ზამთარიც გამოირჩევა ის მაღალი ავადობით ბავშვების და უფროსებისაც, მაგრამ ზაფხულში აი ეს კუჭნაწლავის ინფექციები, ინტოქსიკაციები ყველაზე უფრო ხშირია და მე გამახსენდა სხვათაშორის შენი ლამაზი და საყვარელი შვილიკოს ისტორია, როდესაც შეუძლოდ გახდა ყველა ერთ რეგიონს კითხულობდა შენ ამ ჩიოდი. აბა სხვათაშორის ყველა მეკითხებოდა რა საზამთრო ხო არ ჭამა, საზამთრო ხო არ ჭამა და ისე ერთი და იგივე დამკვიდრებული ფრაზა, რომელშიც ყველა აერთიანებს ყველანაირ სიმპტომს, ეს არის ენტეროვირუსი. ჩვენ არერთხელ ვისაუბრეთ, რომ ეს ფორმულირება, ასე ვთქვათ, არც ისეთი მართებულია იმ დაავადებებთან მიმართებაში, რომელიც არის გავრცელებული გულისხმობ კუჭნაწლავის დაავადებებს. ამიტომ ჩავთვალეთ საჭიროთ, რომ კიდევ ერთხელ აუხსნათ ჩვენს მაყურებელს, გავარკვიოთ თუ ამ ზაფხულს ახასიათებს რამე ესეთი განსაკუთრებული ახალი შტამი, რომელიც როგორც წესი ყოველ წელს ემატება ხოლმე სამწუხაროდ. ეს შეცნება აუცილებელია, იმიტომ რომ კიდე არგინე რაღაცა გავიწყდება. აი მაგალითად მე მქონდა ახლა მომენტი, რომ ციკმა უკვინა ჩემს შუს და გაუსტივ და ვრეკავდი, რომ აი თითქოს არასდროს არ მისაუბრე ამ თემაზე ეთერში, რომ აი მე რა წავუსვა, ხომ არ გახსენდებათ რაღაცა, უცხო გავიწყდება და ეს სამნიშნულოვანია, კიდე ერთხელ მოვისმენ სწორედ ციკის ნაკვენთან ნაკვენზეც ინფორმაციას. გარდა ამისა ასევე ბავშვთა კლინიკებში იმრავლა ასევე ინტოქსიკაციის შემთხვევა, უპირატესი შემთხვევები არის ხო სოკოთ მოწავლის და მოკლედ ის ბევრი თემაა სასაუბრო და კიდევ ერთხელ აი ესე გავიხსენოთ, გადავიმეოროთ ან ვისწავლოთ ექიმებისგან. სწორედ ამიტომ დავაპატიჟეთ ჩვენს პირველ სტუმარს ჩვენს სტუდიაში, ჩვენი კარგი მეგობარი და საყვარელი რესპონდენტი ბატონი ივანე ჩხაიძე, იაშვილის კლინიკის მთავარი ექიმი პედიატრი. ბატონო ივანე. ხოც მოგძანდი. გამარჯობა. ბატონო ივანე, ყველაზე ზუსტად გაცემ პასუხს იმ კითხვას, დაფხულში მიმატებს თუ არა პაციენტები რაოდენობა, აი ესეთი საზაფხულო ჩივილებით. ზაფხულის უფრო გეშინია თუ ზამთრის? მე არაფერს არ მეშინია ესე. მე მაინც განსაკუთრებული ხარ. მიზეზი? აი თითქოს ისე არ მიადება რაღაცები და უფრო მეტი ალბათობა ვირუსული ინფექციები გავრცელდეს და ზაფხული უფრო მეტი განიავლება შეიძლება სიტყვა. იმასაც არეშინი არაფრის. იმიტომ რომ ხილი არ მიყვარს. ხილი? ხილი როგორ არ მიყვარს? ესე იგი ეს მარტო ხილი მიყვარს, ჰაერზე ყოფნა მიყვარს, ვარჯიში მიყვარს, ცურვა მიყვარს, სიარული მიყვარს. ეს მარტოული აზრია, რომ ხილი არის ერთ-ერთი ესეთი წყარო ყველაზე. ყველაფერი შეიძლება იყოს წყარო, მაგრამ ყველაზე მთავარია წყარო რა არის. თვითონ ხილი თუ ის ასე ვთქვათ სიბინძურე, რაც აი ამ ხილს გარედან აკრავს, ანუ მან თავარი არა ხილია კონკრეტული საზამთრო ახსენეთ რამდენჯერმე, არამედ ის თუ რამდენად ის სუფთა არის, რამდენად ის
დაცულიან ბაქტერიისგან. პესტიციდებზე, პესტიციდების ეშინიათ, ანუ ხელოვნურად დამწიფებული საზამთროში და ის წამლავს რა, ეგეთი. რატო მარტო მაგაზე ეს არის ცუდი, რომ მარტო მაგაზე ვართ ორიენტირებული? ხო, შეიძლება. თქვათ გავიდა რაღაც პერიოდზე, ვიცით რომ ეს არ არის პესტიციდის მოყვანილი, მაინც რისკი იმისი, რომ რაღაც დაგვემართოს, ნამდვილად არსებობს. ასე რომ მხოლოდ ესე მარტივად არ არის სამწუხარო საქმე. აი თვით ფაქტი, რომ საზამთრო უნდა გაირეცხოს ყველა დაჭრის წინ, მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ამას ცოტა ისე უყურებს, მე მაინც ჭამში ქთავს და რატომ უნდა გავირეცხო, მაგრამ ეს ერთ-ერთი წყაროა ინფექციის გავრცელებისა. აუცილებლად უნდა გაირეცხოს საზამთრო მანამ სანამ ირთვევს. იგივე ეხება ნესტოს. ისე ეხება ნესტოს, რა თქმა უნდა. აი საზამთრო, რომელიც მაცივარ შენ ამყოფი, რამდენად კარგია მეორე დღეს მისარწევა დაუშვათ? ხო, ის რაღაცა ხო დაჭრილი, უკვე დაჭრილს ამყოფ, ხო, უკვე გაჭრილი, შენახული. თუ შენახულია და მაცივარშია, რანაირად საშიში არ არის. არ არის არეხება ეს მარტო საზამთრო, ძალიან ბევრი პროდუქტის, ძალიან კარგი სიტყვაა ქართული, მალფუჭებადი. ძალიან კარგად ასახავს სიტუაციას. ეს მალფუჭებადი პროდუქტი ყველა რისკია, თუნდაც ნახევარი საათზე ერთ წაის განმავლობაში რომ იყოს მითუმეტეს ზაფხულში ესეთ მაღალ ტემპერატურაზე. თუ თქვენ პროდუქტს ინახავთ მაცივარში, რა თქმა უნდა, რისკი არის მინიმალური. ხილი ხშირად მაცივარში არ შედის და თქვა იქვე აი გადამწიფდება ხოლმე, ხო, ესეთიც შემთხვევაც არის. აი გადამწიფებული ხილი არ წარმოადგენს ხილს. არ წარმოადგენს თორემ რამე ბაზას. ხილის მომწიფების ხარისხი არ განსაზღვრავს მის ასე თქვა ტოქსიურობას. ეს ყველა ხილი მაცივარში ხარი ნახება, არის ხილი რომელიც გარეთ გიდევს, არ ვიცი. რა თქმა უნდა, არანაირად ხილი არ არის მაფუჭებადი. ვაშლი მსხალი კლიავი შეინახეთ ამდენი ხანი. ხოლოდ კარგი გარეცხვით თავისი ხავიდან. ხოლოდ კარგი გარეცხვით, ეს არის მთავარი, კარგი გარეცხვით, გამდინარე წყალში კარგი გარეცხვა არის ის რა თქვენ. ბანანიც უნდა გარეცხოთ. ბანანიც უნდა გარეცხოთ იმ შემთხვევაში, თუ შევიდეს უფუჭდება. ხო, ეს უკვე სხვა მხარეა, ბანანი და ის ეგზოტიკური ხილია და მან ბევრი კითხვის ნიშანია ზოგადად ბანანთან დაკავშირებით, მისი შენახვა, ტრანსპორტირება, მოვლა და ასე შემდეგ. ისა ჩვენს მიწაზე მოდის, ისა თქვენი ცით რო ის პირველი რაც ახსენ პესტიციდებისგან თავისუფალია, თამამად შეგიძლიათ კარგად გარეცხვის შემდეგ მიიღო. არა სეზონური, მე ყოველ შემთხვევაში ჩემი ხედვით, ჩემი თვალსაზრისით არასეზონური პროდუქტი ზაფხულის პერიოდში. გულისხმობ ბავშვებს ზეხეული სოსისები და ასე შემდეგ. რა ბავშვებს ძალიან უყვართ, ხო, შევთანხმდეთ ამაზე, რომ გიშდებიან აი ესეთ პროდუქტებზე ზუსტად. რამდენად გულჩევდით თავის შეკავება სწორედ ზაფხულის პერიოდში? ერთი კითხვა მაქვს, საექიმო ზეხვი რა არის? არ ვიცი თქვენ უნდა გითხრათ. საექიმო ზეხვი. ხო, ну აი თვითონ სიტყვა ძალიან საინტერესოა. საბავშვო ზეხვი კომუნისტების დროს. ალბათ არ შედის რაღაცა, არ ვიცი. ხო, ზეხვიაში ხომ რა. მაგრამ ზეხვია ხო ისიც? არა, ეს არ არის პროდუქტი, რომელიც არის მომზადებული გამოყენების წინ. ასე ის და თქვენ ჩამოთვალეთ სოსისი, ზეხვეული და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამ პროდუქტთან დაკავშირებით რისკი გაცილებით უფრო მეტია. დიახ, ეს არასეზონური ესეთი სიტყვა ალბათ ამ პროდუქტებში ცოტათი შეუსაბამო, მაგრამ სიტუაციისთვის ზუსტად მორგებული. იმიტომ რომ ზამთარში მათ არ ჭირდებათ განსაკუთრებული პირობები და შეიძლება თქვა მაგიდაზე გედოთ და პრობლემა არ იყოს, მაგრამ დანარჩენი ყველაფერი ნახერა ფაბრიკატები. მართალია, ის ინფორმაცია რომელიც ჩვენ გვაქვს, რომ იმატა ბავშვთა კლინიკებში სოკოთ ინტოქსიკაციის. თუ სტატისტიკა თქვათ ახლა არ ფლობთ, რამდენად მიზანშეწონილია საერთოდ ასეთი რისკიანი ასეთ პროდუქტების ბავშვებისთვის? არავითარ შემთხვევაში არ არის ეს არა საყურადღებო ფაქტია. ეს სიტყვა, რაც თქვენ ახსენეთ, რისკიანი პროდუქტი, არ გამიგია, რომ ძალიან კარგი სიტყვაა. ზუსტად რისკიანი პროდუქტია, ნამდვილად ესეა. ის ორი, რა თქვენ ჩამოთვალეთ, რისკია. სოკო, რა თქმა უნდა, რისკია, განსაკუთრებით რაც უფრო მცირეა ბავშვის ასაკი, ამ რისკის ალბათობა ძალიან მატულობს. ასე რომ ბავშვებში ჩვენ გვაქვს ძალიან კაფიო და კატეგორიული აგრძელვა, განსაკუთრებით აი ჩვილობის ასაკში, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ეს პროდუქტი უნდა იყოს თავიდან არიდებული, მიუხედავად ბავშვის სიყვარულის, ნამდვილად უყვარ, ნამდვილად მოსწონ. ძალიან ბევრი დედა რომელიც ამბობს, რომ ჩემი შვილი რა ქნა, სოსისის მეც არაფერს არ ჭამს, სხვა გზა არ მაქვს. არ არის ესე, სხვა გზა უნდა შეესთავაზო. ბავშვს აქვს თავისი, რა თქმა უნდა, სურვილი, რომ შესწამოს სოსისო. თუ თქვენ არჩევანს მისცემთ, ეს არჩევანი იყოს მრავალფეროვანი. ცუდი, როცა სოსი ან, როცა ან შეუბნები, შეიძლება მაინც სოსისი. ეს პერვანი ყოველ ზოგადად არ ვარდა. რა თქმა უნდა. მე მქონდა ახლა ასეთი შემთხვევა, ნინო მაგნიშა და ძალიან მიჭირს ხოლმე გავარჩიო, თქვათ, კლასიკური ინტოქსიკაცია გარკვეული
გამოიყენებული პროდუქტით, რაღაცა ინფექციისა თუ ეგრეთ წოდებული ენტეროვირუსისგან. რას გვირჩევთ ტემპერატურით, თუ რითი უნდა მოხდეს გარჩევა, რომ მკურნალობის გზა შემდეგ შეირჩეს სწორი? თუ ჩვენ აი ამ ორი ცნების განსხვავება გვინდა, ალბათ არც ექიმი იქნება ამ შემთხვევაში შეუცდომელი. ძალიან ხშირად აი ამ ორი მიზეზის წყარო ერთია და ზუსტად ხმარო, ეს არის ინტოქსიკაცია საკვებით გამოწვეული, თუ ეს არის რაღაც ვირუსით, ცოტა ძნელია. განსაკუთრებით იმ ფაქტის განთვალისწინებით, რომ ზოგიერთი ვირუსი თვითონ ხდება პროდუქტებიდან გადაცემული ინფექციის წყარო. ასე რომ ჩვენთვის ყველაზე მთავარია შედეგი. რას ვიღებთ შედეგად? რა არის უფრო საშიში? აი ინტოქსიკაციის ქვეშ თქვენ ახსენეთ ტემპერატურა. ხო, ტემპერატურა უფრო საშიშია თუ, რასაც ჩვენ სამედიცინო ტერმინით დიარეას ვეძახით, ანუ კუჭის აშლა, განსაკუთრებით მაშინ თუ განავალში არის დიდი რაოდენობით წყალი. აი ეს არის ყველაზე საშიში, ამიტომ არის ზაფხული ამ გაუწლოვანების ღებინება და ნაწლავთა გახშირებული მოქმედება წყლის დიდი რაოდენობით შემცველი განავლით სამჯერ და უფრო მეტად დღეში. ეს არის ყველაზე მეტი საშიშროება, რაც შეიძლება ძალიან მოკლე პერიოდის განმავლობაში გახდეს ძალიან მდგომარეობის დამძიმების მიზეზი. ამიტომ ტემპერატურასთან ბრძოლა შედარებით მარტივია, დამწევი გაქვთ და გამოიყენეთ. გარკვეული დისკომფორტი თუ არის, ამასაც მიხედავთ, მაგრამ აი ღებინება და განსაკუთრებით წყლიანი განავალი არის ყველაზე დიდი საშიში. ხო, ოქროს წესი არის ისე წყლით შევსება, ვთქვა ამას. ოქროს წესი ყველაზე მარტივი. თან საქართველოში გვაქვს ძალიან დიდი არჩევანი მინერალური წყლების. დიახ. აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ორგანიზმი ღებინების დროს, ნაწლავთა მოქმედების დროს კარგავთ მარილებს. ამიტომ ეს ჩვენი ლიკანი ნაბეღლავი ბორჯომი რაც გინდათ ხელი მოკიდეთ, ნებისმიერი არის გამოსადეგი. მანამ სანამ რაღაც გარკვეულ ეტაპზე არ გადაცილდება ეს საშიშროება უკვე ბინაზე მართვის ფარგლებს. დიახ. აი პირველივე შემთხვევაში დავშოთ დიარეის. არსებობს რამე ზომები, რაც შეიძლება შეიძლება მიიღოს, რომ არ გამწავდეს ან შეაჩეროს, ასე ვთქვათ, ეს პროცესი, რომ არ გახდეს ეს მართლა უკვე ჩვენ ბინიდან გასასვლელი. მესმის, ესე შემთხვევაში რეკომენდაციას ვაძლევთ მარტო სითხის დამატებით მიწოდებას. არა მედიკამენტი, რომელიც შემკვრელია, შემკვრელი მედიკამენტები ბავშვებში კატეგორიულად აკრძალულია, იმიტომ არსებობს რაღაც მათი გართულების რისკი, არსებობს მედიკამენტი, რომელიც მოზრდილებს შეგიძლიათ გამოიყენოთ, მაგრამ არა ბავშვებში. ამიტომ ბავშვებში პირველი რაც უნდა გააკეთოთ, როგორც კი გამოჩნდება ხშირი ნაწლავთა მოქმედება, შესთავაზეთ წყალი. ნებისმიერი თანახმად ლაპარაკი რაღაც კონკრეტულზე, თუ არ მოეწონა მინერალური დალიოს უბრალოდ წყალი. თუ წყალი არ მოეწონა, ჩაი შესთავაზეთ. ამერიკელებს ძალიან უყვართ კოკა-კოლა ამ დროს და პირდაპირ თავაზობენ დალიოს კოკა-კოლას. და ვახსახელებთ ესე კონკრეტულ სასმელს. ის გატირებათ ესე უწერია საქმეს, მაგაში არ წერენ თკილგაზიან სასმელს. არა, რეკლამა არ გამოგვივიდეს ეს კითხვა. კარგი, კიდევ ერთი პრობლემა. ბორჯომი და ნაბეღლავი მაინც რეკლამა გამოგვივიდა მიტარდიდა რეკლამა. ვერ ავცილდებით. რომელიც ახლავს ზაფხულს, ეს არის წერები და ის საფრთხეები, რომელიც შეიძლება მათ თავისი პატარა ფეხებით გადაგონდეს, არამხოლოდ ფეხებით. ამიტომ წერების გარდა კიდევ სხვა პრობლემებსაც განვიხილავთ ჩვენ შემდეგ სტუმართან, რომელიც გახლავთ ტოქსიკოლოგი ქალბატონი ეკა ქურდაძე, რომელსაც ვთხოვთ სტუდიაში. მოგესალმებით. მოგესალმებით. გამარჯობა. აი მე მქონდა უახლესი შემთხვევა და თუნებას დამთავრდა დავიწყოთ სწორედ ამით. ფიკის ნაკვენი, რომელიც თითქოს და შევეცადეთ რომ მოგვეღო ის ნარჩენი, რასაც ტოვებს ნექტარი დანის საშუალებით, ესე მოფხიკეთ, არ ვიცი რა თქვიცეოდი თუ არა. ნესტარი და შემდეგ იყო ბევრი ასი, რომ ზოგმა თქვა რომ ნიორი დაადეთ, ზოგმა თქვა რომ შაქარი დაადეთ, ზოგმა თქვა რომ ცივი დაადეთ და მოკლედ ვიყავით ხანდახან და მეორე. ის ნაკმეზე ეს ნიორი და რაღაცები ჩვენს. არის ეგეთი ვერსია. როგორ უნდა მოგწეულიყავი უფრო მეტი ინფორმაცია რომ გქონოდა. ხო, და გაგცემთ ამაზე პასუხს, თუმცა რაც ეხება ამ წერები იქნება თუ ცხოველები რომ მოთა კონტაქტი შეიძლება ნებისმიერ დროს ხონდეს ამ ჩოლის აფულში იზრდება უფრო მეტად ხოლმე რისკი. მათ შორის ერთ-ერთი ფსიქია, ასე ვთქვათ, რომელიც გარდა იმისა, რომ ინტოქსიკაცია ასეთო ალერგიული რეაქციები აქვს, აქედან დავიწყოთ, რომ საკმაოდ საშიშია, განსაკუთრებით ბავშვებისთვის და ადამიანებს, რომლებიც ერთიც კი რომლებიც თვითონ არიან ალერგიულები, მათთვის განსაკუთრებით და ყოფილი შემთხვევების ლეტალობით დასრულებულა სამწუხაროდ და ამიტომ განსაკუთრებული სიფრთხილეა დასაცავი. შეგიძლიათ ესე ადგილობრივად მოაცილოთ, თუმცა ზედმეტი გაღიზიანება, აი მე საფრენების დადება ნამდვილად არ არის რეკომენდირებული. სასურველია მით უმეტეს ბავშვები უფრო მეტად მიუყვანოთ პედიატრს და მოხდეს როგორც ადგილობრივად, ისე პერორალად მიღება მედიკამენტების, რომ თავიდან ავიღოთ ეს. მათ შორის ანტიჰისტამინის, მაგრამ როცა თუ სახლის პირობებში ანტიჰისტამინის საკმარისი არ აღმოჩნდა, შეშუპდა ადგილობრივად ან რაიმე ზოგადი რეაქცია კაც
და რა თქმა უნდა სასურველია ექიმთან მიყვანა. მოგონდა გაჩვენეთ ხოლმე გადასხმა გადაჭრა. კი, გადასხმებიდან სხვადასხვა კომბინირებული მკურნალობა გვჭირდება ხოლმე და რა შეიძლება სხვადასხვა ნაკმენებს რომ ზოგჯერ არ ახსოვს მოსახლეობას ან ღამით არის უფრო მეტად ეს საშიშროება განსაკუთრებით მინდორში. წერი იყო თუ რომელიმე სხვა ცხოველი და ჩვენთვის მნიშვნელოვანია თვითონ ეს გამოწვეული შედეგი, ნაკმენი შედეგად ხშირია ეხომით უმეტეს აფხულია და გვალებთან კონტაქტი. ესეც საკმაოდ ადვილი გასარჩევია გველია თუ სხვა ცხოველი, იქიდან გამომდინარე საკმაოდ მკინაულია გველის ნაკმენი, თუმცა მინდა დაგამშვიდროთ თბილისში არ ყავს შხამიანი გველები და არც ისე ბევრია. ხო, მაგრამ მაინც არ მინდა გველებთან კონტაქტი ერთთან. მაგრამ გვაქვს შეხედვით რომ გაწყვეტინებთ ამ წუთებში დასრულდა დონალდ ტუსკისა და ირაკლი ღარიბაშვილის მოლაპარაკება და იწყება ერთობლივი ბრიფინგი.